ვისაც ამოყენებული აქვს კანდიდატურა მოუწოდებ რომ მოხსნას ჩვენ სასარგებლოდ დღეს ღია ეთერის სტუმარია ლეიბორისტული პარტიის ლიდერი შალვან ათელაშვილი 21 საათსა და 50 წუთზე თუ დამტკიცებულია რომ კონკრეტულად პიროვნებას ადამიანის ამებაში ჰქონდა მონაწილეობა მიღებული და მართან საპროცესო შეთანხმება გაფორმდა ეს არ უნდა იყოს თვითონ გადაიღო ეს ყველაფერი თვითონ იყო პროდიუსერი თვითონ იყო მთავარი როლის შემსრულებელი თვითონ იყო რეჟისორი და ლამის ოსკარზე წარადგინა შემდეგ პროკურატურამ გაასაჯაროვა ასე ვთქვათ ეს ვიდეო მასალა და ასე ვთქვათ შაჰიდის ხამარი შემოიჭირა ხო საკუთარი თავის აფეთქების ჩათვლით უნდა გათავისუფლებულიყო თუ არა ბედუკაძე სისხლის სამართლის პასუხისმგებლობისგან რაც ფიქრობენ ყოფილი პატიმრები მთავარი პროკურორის გადაწყვეტილებაზე ციხის ყოფილი თანამშრომელი და ყოფილი პატიმრები ღია ეთერში დღეს 21 საათსა და 50 წუთზე ღია ეთერში შეკითხვებს ვლადიმერ ბედუკაძე უპასუხებს დადო ბედუკაძემ ეს ვიდეო მასალა გადასცა გასავრცელებლად 2011 წლის სექტემბერში ადამიანი რომელმაც ბედუკაძისგან ციხის ვიდეო მასალა მიიღო ციხის კადრების ისტორია, რატომ ინახებოდა კადრები თვეების განმავლობაში და რატომ გადაწყდა მასალის გამოქვეყნება არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე. საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი, გიორგი ლომია დღეს ღია ეთერში ციხის კადრების ისტორიას მოყვება. ღია ეთერი იმედზე, 21 საათსა და 50 წუთზე.